დღის გმირი, ვიდეობლოგის გმირი, მამუკამდინარაძე, აი, მინისტრების მინისტრი როა, გენერალ-ლეიტენანტი კაცი. ის ამბობს, პაატა მანჯგალაძე, გიორგი ვაშაძის თანაგუნდერი როა, გეხსოვებათ პაატა მანჯგალაძე, რომელიც ახლა დაპატიმრებულია, რომელიც 4 ოქტომბრის რევოლუციის თუ გადატრიალების მოწყობაში არის ბრალდებული. მოკლედ, მამუკამდინარაძე, გენერალ-ლეიტენანტი კაცი ამბობს, პაატა მანჯგალაძე იდგა სცენაზე ორგანიზატორებთან ერთად, ანუ პაატა ბურჭულაძე და სხვები ხო იყვნენ იცოდელო. და თავს არაჩვეულებრივი სიტყვა მოუგონებია ადეკლარირებდა, მე როგორც ვატყობ და სხვაგანაც გამოჩნდა და პირველად შევნიშნე, ულახდათ გეტყვით, რომ მამუკამდინარაძე საკმაოდ უჭირს ზმნებისა, შემასმენელებისა და გარკვეულ შემთხვევებში ქვემდებარეების არსებითი სახელების მოძიებაც, ამიტომ ხან რომელ ზმნას მიახდება, ხან რომელ სიტყვას მოიგონებს, ხან რომელ სიტყვას მოიგონებს, ხან რომელ სახელზმნას გადასწუდება, ხან რომელ ზმნას გადმოსწუდება და ხანდახან იფიქ მოიგონებს ხოლმე ამ ინტერვიუში და იმ დებატებში მე რომ გაიმართა, იქაც მამუკამდინარაძემ პრინციპში იმგვარობები ილაპარაკა, რომ ვერ ვიტყვით, რომ მისი ქართულის მასწავლებელი საუკეთესოთა შორის საუკეთესო იყო, ან იმას ვერ ვიტყვით, რომ მამუკამდინარაძე ბეჯითი მოწაფე იყო თავისი არც თუ კარგი ქართულის მასწავლებლისა. ადეკლარირებდა, როგორც დანაშაულის ორგანიზატორი, უდანაშაულო ადამიანი თუ არის, როდესაც გაიგო ძალადობრივი მოწოდებები, რა გააკეთა? გაემიჯნა? ჯერ სურათები გადაიღე, მერე განცხადებას შეუერთდი, პრეზიდენტის სასახლის აღებაზე მოწოდებებს არ გაემიჯნე. მე მინდა გითხრათ, რომ ოპერასთან იყო ერთი ქალბატონი, რომელიც ასაკიანი ქალბატონი, რომელიც ფრიად აღფრთოვანდა მაშინ, როდესაც პაატა ბურჭულაძემ და სხვებმა გააკეთეს განცხადება იმის თაობაზე, რომ 5 პირი უნდა დაპატიმრებული ყოფილიყო, უნდა დაეპატიმრებინა სპეცრაზს და გამოეყვანათ, მათ შორის მამუკამდინარაძეც იყო, რამდენადაც მახსოვს. ოპერასთან იყო ქალბატონი, რომელმაც აიყოლია დაახლოებით 20 ახალგაზრდა და 20-ვე სკანდირებდა, რომ აი რევოლუცია გარდაულად აუცილებელიაო. ეს ქალბატონიც არ გამიჯნია ორგანიზატორებს. ლაღიზის წყლებთან ხუთეული შევნიშნე მოქალაქეებისა, რომლებიც ასევე ძალიან გულანთებულები იყვნენ, ახალგაზრდები შედარებით, რომლებიც ასევე არ გაემიჯნენ, ანუ არ წავიდნენ მაშინათვე თუ მაშინვე, როგორც კი გაიგეს, რომ პრეზიდენტის სასახლის აღება თურმეზდომებია ორგანიზატორთა ერთ ჯგუფს, რომელსაც სასაკუთრებად ყვილია, მაგრამ მაინც. ლაღიზის წყლებთან თუ შევნიშნე 5 მოქალაქე უკვე გადმოღმა თეატრალური ინსტიტუტთან დაახლოებით, უფრო იქით მარიოტისკენ და გალერეისკენ, ასევე იყო დაახლოებით 7-ეული შუახლის მამაკაცებისა და ერთი ქალბატონის ერია, რომლებიც ასევე ფრიად განცვიფრებულები ერთის მხრივ არ დაგიმალავთ და მეორე მხრივ ეს რაც შემითვალით ნახე, განცვიფრებულები და აღფრთოვანებულებიც, ასეთ შეიძლება ითქვას, იყვნენ პაატა ბურჭულაძის ამ შემართებით და ამ რევოლუციური განწყობებით, ისინიც არ გამიჯნიან ორგანიზატორებს, ანუ უკან ნაბიჯი რესპუბლიკის მოედნისაგან, პირველი რესპუბლიკის მოედნისაგან არ გადმოუდგამთ, ბოლომდე პრაქტიკულად იყვნენ ტაბიძის კუთხეში, კი არა ტაბიძის ქუჩაზე. მე შევხვდა ამათ ჩემის მეგობარი ქალბატონი თავის შვილთან და შვილის მეგობრებთან ერთად. ამათ ჩემის მეგობარი არის შესაბამისად დაახლოებით 80-92 წლის ქალბატონი. იქ ერთ-ერთ კაფეში მე ჩემ მეუღლესთან ერთად ვიყავი, ის ქალბატონი შემოგზანდა და თქვეს, რომ აი რა მაგარი აქციაო და აღფრთოვანებულები იყვნენ და ხასიათზე იყვნენ, რომ ასეთი გადაწყვეტილება მიიღო ორგანიზატორთა ერთმა მნიშვნელოვანმა ჯგუფმა. შეიძლება პაატა მანჯგალაძეს, არ ვიცი, მამუკამდინარაძე ბრითი ხელმძღვანელობს, მაგრამ როგორც კი პაატა ბურჭულაძემ გააკეთა განცხადება პრეზიდენტის პაატა ბურჭულაძემ თუ სხვა არ ვიცი, ხომ ის გააკეთა განცხადება პრეზიდენტის სასახლის ბჭყალებში აღების თაობაზე, არ ვიცი რა იცის მამუკამდინარაძემ, მაგრამ პაატა მანჯგალაძემ ეგრევე გადადგა მარცხნივ, არა სამი, აი სამი რომ გადაედგა სამი ნაბიჯი ეს პრინციპში იქნებოდა გამიჯნა. მაგრამ არა სამი, არამედ მაინც ესეთი 2 თამამი და 1 არც თუ დიდი ნაბიჯი და დააპირა თითქოს ჩასვლა, რაც იქნებოდა მადასტურებელი იმანიშნებელი იმაზე, რომ პაატა მანჯგალაძე ემიჯნება, რო არ დამავიწყდეს, ვიდრე
მამუკა მდინარაძე კი არა პაატა მანჯგალაძე ამ ნაბიჯებს გადადგამდა მანამდე კარგად მახსოვს სამი სიტყვა უთხრა პაატა ბურჯულაძეს მე კარგად ვერ გავიგე რა სიტყვები იყო გულახდილად გეტყვით იმიტომ რომ მე სცენაზე არ ამთლა სცენასთან ვიდექი აი ასაკრებულოსთან უფრო და ვერ გავიგე მაგრამ აი ვემიჯნ თითქოს აი ახლა ბუნდოვნად გულახდილად გეტყვით მაგრამ ბუნდოვნად მახსოვს და აი ვემიჯნ აი ეს სიტყვები თითქოს ისმოდა მაინც პაატა ბურჯულაძემ როგორც ჩანს ვერ გაიგო მიუხედავად იმისა რომ აბსოლუტური სმენა აქვს და ვერ დაასწამებდა ვერ იტყვი რომ აი პაატა ბურჯულაძე ვერ იგებს რამესო ვის და პაატა ბურჯულაძეს მაგრამ ამის შემდეგ სწორედ ამის შემდეგ პაატა მანჯგალაძემ უფრო ხმამაღლა გაუმეორა აი აღარ უთქვამს მესამედ მაგრამ ნამდვილად გაუმეორად გემიჯნ აი ეს ნამდვილად მესმოდა კარგად გავიგე ანუ გემიჯნები ამიტომ მამუკა მდინარაძე როცა ამბობს რომ უდანაშაულო ადამიანი თუ არის როდესაც გაიგო ძალადობრივი მოწოდებები რა გააკეთა გაემიჯნა ხო ჯერ სურათები გადაიღებენ განცხადებას შევერთი პრეზიდენტის სასახლის აღებაზე მოწოდებას არ გაემიჯნე და აი ამ არ გამიჯნის გამო თუ არის დაპატიმრებული პაატა მანჯგალაძე მაშინ ქალბატონი რომელიც ოპერასთან იყო ხუთეული რომელიც ლაღიზის წყლებთან იყო შვიდეული რომელიც თეატრალური ინსტიტუტიდან ვიდრე გალერეამდე ცისფერ გალერეამდე მოძრაობდა ის შვიდეული მათ იდენტიფიცირება რასაკვირველია ზართულია მაგრამ აი მე პრინციპში ვამბობ ამას ღიად ეს შვიდეული ალბათ იქნებოდნენ სხვების რომლებსაც ფეხი არ მოუცვლიათ არ გაემიჯნენ და ესაც გეტყვით აი სხვებზე რო არ ვილაპარაკო მეც შემოუღლესთან ერთად არამთლად პრეზიდენტ ყაველაშვილის პრეზიდენტად წოდებული ყაველაშვილის ადმინისტრაციასთან თლად ღობესთან არა მაგრამ იქ ვიწრო ქუჩები რო აი კოლმეურნეობის ია რა ქვია ორბელიანის მოედნიდან ვიდრე პრეზიდენტის სასახლემდე ვიწრო ქუჩები როა დაახლოებით იქ მოხვდი სუსტად იმ დროს როდესაც უკვე სპეცდანიშნულების რაზმი დაკავებული იყო აღკვეთით. ეგრა მაგის პასუხია სპეცდანიშნულების რაზმზე გამახსენდა ძალიან გონიერები არიან მამუკა მდინარაძე და სხვები ძალიან უკიდურესად გონიერები არიან მათომღაც მათ სპეცდანიშნულების რაზმი სწორედაც რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობაში შეიყვანეს რამდენიც შეიყვანეს რატომ თუ ასე გათვალეს რომ ეს ორგანიზატორები გააკეთებდნენ არ გაემიჯნებოდა ერთი ნაწილი და მეორე ნაწილი კი გააკეთებდა განცხადებას იმის თაობაზე რომ სწორედაც რომ პრეზიდენტის ადმინისტრაციის შენობა უნდა აეღოთ აი უზურგს უკან იყო საკრებულო და საკრებულო რატომ არ აიღეს საკრებულო ხო უფრო იოლად შეუტევდნენ იქ უფრო მეტი იყო ხალხი აბა პრეზიდენტის ადმინისტრაციასთან ჩასეირნება ან ჩასვლა ასაღებად ხომ ბევრს შეეზარებოდა დაეზარებოდა ან გავარებოთ არ წუს თავით უგლებოთ სახელმწიფო შენობას უბრალოდ სახელმწიფო ხელისუფლების სახელისუფლო შენობას ადმინისტრაციას პრეზიდენტისა ან დედაქალაქის საკრებულოს აი ეგრეთ წოდებული პიონერთა საბოსწავლე ახალგაზრდობის სასახლე პირველი რესპუბლიკის სასახლე რატო არ აიღეს მე მესმის რომ ის არ არის ფლად სახელისუფლო შენობა მაგრამ იქ უთუოდ არ იქნებოდა გამაგრებული სპეცრაზმი თუ მაინც და მაინც სახელმწიფო გადატრიალება უნდათ 4 ოქტომბრის ორგანიზატორებს მე არ ვაპართლებ ამათ ხაზგასმით მინდა თქვა მაგრამ მე მინდა ისიც თქვა რომ პაატა მანჯგალაძეს რომელსაც 1-2 თუ მყავს რომელიც 1-2 თუ მყავს დანახი 3 ჯერ სულ მაქსიმუმ პაატა მანჯგალაძის დადანაშაულება იმაში რომ ის არ გაემიჯნა აკი გითხარით რომ არსებობს ათეულობით ადამიანი ჩვენს ქვეყანაში რომლებიც არ გაემიჯნენ და მაშინ მოდით დავიჭიროთ სულ ყველანი დაიჭირეთ რა უნდა დავიჭირო დაიჭირეთ ადამიანები რომლებიც საკუთარი ქმედებით დაადასტურეს რომ იქ არიან და სხვაგვარად არ ძალოთ და არ ემიჯნებიან ორგანიზატორებს რომლების გადატრიალებას ვითომ და აპირებენ რეალურად აკი გითხარით რომ ცხადია ხუმრობს მაგრამ მაინც შესაძლოა უჩნოთ რომ პაატა მანჯგალაძე გემიჯნა უთხრა პაატა ბურჯულაძეს მეთქი და 2.5 შვინცის და 3 ნაბიჯის კი გადადგა მარცხნივ და როცა საპატიმროდან გამოვა მე მას ვნახავ მეოთხედ ჩემს ცხოვრებაში და ვეთქვი რომ აი ის ბოლო ნაბიჯი რომ გადაგედგა ჩემო პაატა მეთქი იქნება და ეს რამდენიმე თვიანი თუ რამდენიმე წლიანი პატიმრობა აქცდენოდა კიდეც მეთქი ან უფრო ხმამაღლა რომ შეგეძახა ამ დაყრუებული
შვიხტი ცხადია და ბურჭულაძესთან არა დაყრდნობილი არ არის, მაგრამ ასე უნდა თქვა, რომ კარგად გავიგოთ, რას ვლაპარაკობ, რა გაიგოს მაყურებელთა ნაწილმა, დაყრდნობილი ბურჭულაძისთვის გემიჯნები 47 ჯერ უნდა წარმოგეთქვა, რომ ერთხელ მაინც შეესმინა ან პაატა ბურჭულაძეს, ან მურთაზ ზოდლავას, ან სხვებს. მეთქი ახლა ამოგამდინარაძეს გენერალ-ლეიტენანტ კაცს მინდა მივმართო თავად. გაემიჯნა კი ერთხელ მაინც ესე რომ აკეთებდა იმ დიტო სამხარაძეს, ესე რომ აქნევდა მოდის ვიხდი, მე ჩამომივარდა ამასობაში ტელეფონი რომლითაც ვიწერ, ესე რომ აქნევდა მიარტყა ხელი მიკროფონს და დედა რომ იგინა და უკვე შემდგომ პრეზიდენტი რომ გახდა იმ მიხეილ ყაველაშვილს ერთხელ მაინც იმ ქმედებებს რომლებითაც გამოირჩეოდნენ საქართველოს ოფიციალური ხელისუფლების წარმომადგენლები, საქართველოს დეპუტატები, პარლამენტის დეპუტატები 1 2 3 4 გაემიჯნენ კი საერთოდ არ გამიჯნებ ხაზგასმით მინდა ვთქვა რომ მიუხედავად იმისა რომ არ გაემიჯნა მამუკამდინარაძე აი დიტო სამხარაძის მიერ ჩვენთვის გინებაზე ის პასუხისმგებელი არ არის თავადაც არაერთხელ ნაგინები ვყავართ რამდენადაც მახსენდება მამუკამდინარაძეს მაშინ როცა ის დეპუტატი იყო და უკვე პაპუაშვილი არ გამიჯნია სხვა შემთხვევაში ამ მომავალში გენერალ ლეიტენანტ კაც ამიტომ თუ მეტი ბრალდება ოდის ვიხდი ღიად ლაპარაკობ თუ მეტი ბრალდება არა გაქვთ მამუკამდინარაძეებს პაატა მანჯგალაძის მიმართ რომ ის არ გაემიჯნა აი ეს არის ბრალდების ღერძი თავარი ბრალდება მართლაც მამუკამდინარაძე მისის და რაც თქვენც უნდა ვიცოდეთ რომ პაატა მანჯგალაძის არანაირი მოწოდება არ გაუკეთებია არანაირი სიცხლის ღვრისკენ არ მოუწოდებია არანაირი გადატრიალებაზე არ უსაუბრია სახელმწიფო ხელისუფლების შეცვლაზე ეგრე ბევრი ვიყავით და ყველანი ვფიქრობდით იმაზე რომ ხელისუფლება უნდა შეიცვალოს როგორღაც ვუთქვით ასე ვიტყვი მაგრამ ამავდროულად მინდა გითხრათ რომ პრაქტიკულად 100% მოქალაქეებისა ვინც იყო ორგანიზატორების ჩათვლით ასაკვირველი არჩევნების გზით ხელისუფლების შეცვლის მომხრე უბრალოდ ეგ არის რომ მამუკამდინარაძეს არ ვიცი რამდენად სწორი ადრესატია მამუკამდინარაძეს არ მეუბნები უბრალოდ მამუკამდინარაძეები აქაო და ჩვენ ყველაზე კარგად ვმართავთ ხელისუფლებასო ქვეყანასო ყველაზე კარგი ხელისუფლება ვართო არც კი დავუშვებთ სხვების მოსვლას გინდა არჩევნებით და გინდა არჩევნების გარეშე რევოლუცია ხო ცუდია და გადატრიალება კიდევ უარესია ამას ამბობენ და ასეც არის გადატრიალება რასაკვირველია უარესია ვიდრე რევოლუცია მაგრამ არც რევოლუციაა კარგი და არჩევნებით უნდა იცვლებოდეს წესითა და რიგით ჩვენს ქვეყანაში ხელისუფლება ისე როგორც ყველა დემოკრატიულ ქვეყანაში მაგრამ ესენი არ ტოვებენ ამ არჩევნებით ცვლილებაცვალებადობის შესაძლებლობას ამათმა ისე მოახდინეს ხელისუფლების უზურპაცია ისე დაიქვემდებარეს და დაიმორჩილეს პრაქტიკულად ყველა საჯარო მოხელე ისე მოამრავლეს საჯარო მოხელეთა რაოდენობა რომლებსაც ასე ეგრეთ წოდებული საზრდო გადაუგდეს ძვალი ასე რომ ამბობენ ხოლმე და გამოკვებეს ოღონდ ერთგულების სანაცვლოდ და არჩევნებში წახმარება მიხმარების სანაცვლოდ რომ ხელისუფლების ცვლილებაცვალებადობის შანსი პრაქტიკულად არ არსებობს ამასთან არ დაგავიწყდეთ რომ მამუკამდინარაძე არ ვიცი რამდენად სუსტი ადრესატია მაგრამ მისი კოლეგა და მეგობარი შალო პაპუაშვილი მთავარ ადრესატია და მთავარ ავტორია იმ წინადადებისა რომლის თანახმადაც რომლის მიხედვითაც პოლიტიკური პარტიები ხუთეული ჯამში უნდა გაუქმდეს იმიტომ და მე უკვე დასაბუთებაც მოდის რომ ყველა ნაციონალური მოძრაობა უკანონო პარტია დესტრუქციული ვითომ პარტია და ასე შემდეგ თუ ეს ხუთეული გაუქმდა დანარჩენი უხეშად ხუთეული განა მიიღებს კი მონაწილეობას საპარლამენტო არჩევნებში 28 წელს თუნდაც ან რომც მიიღოს ვინმეს დარჩება შტაბ-ბეჭდილება რომ თანაბარი და კონკურენტული არჩევნები ჩატარდა თუ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა ლელოძლიერი საქართველოს ლევან სუსკირიძის თავისუფლების მოედანი ასევე კოალიცია ახალის შემავალი პარტიები და მე ხუთი ვიდარი და თვალსწრაფის სტრატეგია აღმეჩენებელი სწორედ პაატა მანჯგალაძისა შესაძლოა ვწდები ესენი გაუქმდა ამ შემთხვევაში ვინმეს გონია რომ აუკაცრავად მეხუთე თუ არ ვწდები გიგაბოკერიას და თამარ ჩერგულეიშვილის ფედერალისტებია შესაძლოა 5-ია და 6-ია შესაძლოა არ ვიცი მოკლედ ამ შემთხვევაში არჩევნები როგორც ასეთი სწორე ჩატარდება საერთოდ აზრი აქვს არჩევნებს
ამიტომ უკაცრავად გაემიჯნა მუკა მდინარაძე შალვაია პაპუაში, მუკია მდინარაძე შალვა პაპუაშვილს, როდესაც ამ გადაწყვეტილებას აანონსებდა საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარედ წოდებული პოლიტიკა მოსპეს ამათმა. ამიტომ უჭირავთ, ამიტომ გაურბით თვალი ცალკეულ პოლიტიკოსებს ეგრეთ წოდებული რევოლუციისაკენ, რომელიც აქვე გეტყვით, რომ ვერ შედგება, იმიტომ რომ ხელისუფლება წოდებულ ჯგუფს უზურპირება მოხდენილი აქვს ამ ძალაუფლებისა და ყველაფერს და ყველას აკონტროლებს. ყველა წერტილში რუსების დახმარების გარეშე ასე ვიტყვი მოსასმენი აპარატურაა ჩამონტაჟებული და რა რევოლუცია უნდა გამოვიდეს ამ ქვეყანაში, სადაც ამასთან არ დაგავიწყდეთ, რომ ესენი როგორც ამბობენ, ყოველ შემთხვევაში 1,100,000 მოქალაქე ვათ უჭერს მხარს რევოლუციის მცდელობაც კი ვერ იქნება, იმიტომ რომ როგორც ესენი ამბობენ, ყოველ შემთხვევაში უმრავლესობა მოქალაქეებისა, სწორედაც რომ მათკენ არის რევოლუციას ბევრი მოქალაქე სჭირდება, რევოლუციას და სამოქალაქო თანხმობა სჭირდება იმაზე, რომ რევოლუცია შედგეს. და კიდევ რაღაც უცხოურ დაფინანსებაზე ლაპარაკობს ძალა, რომელსაც გვერდზე ჰყავს პოლიტიკური პარტიები, მის მიერვე შექმნილები, ეგრემ ამის პასუხია, რომლებიც რუსეთიდან ფულს იღებენ, ეგრეთ წოდებულ cash-ს იღებენ, ისე რომ ვერც ვერავინ მათ ვერ აკონტროლებს და თუ აკონტროლებს და ვერც ვერავინ მათ ვერაფერს ეუბნება. ამიტომ გაემიჯნე პაატა მანჯგალაძე გაემიჯნა. თუ პაატა მანჯგალაძე გაემიჯნა, ან თუ მარტო გამიჯნაზეა საუბარი, პაატა მანჯგალაძე კიდევ ერთხელ დასტურდება, რომ სრულიად უკანონო ძის საბატიმროში. ხო, ყველა უკანონო ძის პრინციპში, მაგრამ ამ შემთხვევაში ვიდეო ბლოგი პაატა მანჯგალაძეს ეხებოდა. ნახვამდის.